დარწმუნებული ხართ, რომ ბავშვები, ვისთვისაც იბრძვით, ნამდვილად თქვენი ბიოლოგიური შვილები არიან? რა თქმა უნდა. ეს პასუხი არის. სიმართლე. მარკუს, ერთ რამეს ვიტყვი, მხოლოდ ერთ კომენტარს გავაკეთებ. ეს არის სიმართლე, რომელიც შენი სიმართლეა. შენ ეს ასე მიგაჩნია. ეს არ არის დნმ-ის პასუხი მაინც ყოველ შემთხვევაში. ეს დნმ არის ჩემი ლუკა და ჩემი ვივიენი. ეს არის ჩემი კოპიო ერთი. შენ უარ განაცხადე დნმ-ის. არა, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი შეურაცხყოფა იყო ეს ჩემთვის, ჩემს ადვოკატს ვთხოვე, რომ დამეხმაროს. და როდესაც დაურეკეთ ჩვენ, რომ დაიწყო ჩვენი კონტაქტი ისე, დნმ-საც ჰქონდა მასთან კონტაქტი, რომ დამთბარი ხო ჩვენი სიტუაცია და რომ მე თქვა, რომ იცი რა არის ლალი, მე მჭირდება ბავშვების დნმ-ი, რომ გავუკეთო აუცილებლად და აქ რო ამაზე რომ მივიდა უკვე ჩვენი საუბარი, ჩემი და მისი, დედაჩემი არის მოწმე, საშინელი სკანდალები მოაწყო. აი ამ სკანდალებს და აი ამ შეურაცხყოფას, ამ წივილ კივილს მე ვერ ვეგუები, არ არის ჩემი ეს. ქალბატონ ლალის გითხავ დედა თქვენს, რას ფიქრობთ, როდესაც ასეთი მდგომარეობაა? აქ შვილებზია საუბარი, ხომ? თქვენ შვილებზია საუბარი. რატომ ვერ ახერხებს მარკუსი, რომ ბავშვებთან ქონდეს ურთიერთობა? ნუ თუ სასამართლო არ არსებობს, კანონი, ან რაიმე ბერკეტი, რითაც შესაძლებელია, რომ ბავშვებს მიეცეთ მამასთან ურთიერთობის უფლება? ხელი არ ქონდათ მოწერილი, არანაირი დამამტკიცებელი საბუთი, რო ცოლქმარი არიან და ბავშვი როდესაც შეეძინათ, რადგანაც არ ქონდათ საბუთი ამათ, არ ჩაუწერეს მამა. ჩაუწერეს მამის გარეშე. აი ამიტომ ვერ ამტკიცებდა, რომ თავისი შვილი იყო და რომ მიხვდა, რომ ეს ასეთი საპრობლემო საკითხი იყო, ამიტომ ასეთი განცხადება გააკეთა ქალბატონმა ყოფილმა ჩემარძალმა, რომ როგორც იწვალე მარკოზეო, რომ კარიერისთვის მიგეღწიაო და წარმატება მოეპოვებინაო, ისე იწვალე ასე შემომითოლ შენ შვილიშვილებზეცო. შევხვდით ერთმანეთს და ვისაუბრეთ ძალიან ისე თბილად, ვითომც არაფერი არ მომხდარა ისე, ვიფიქრე, რომ რაღაცა შედეგი იქნებოდა. მაგრამ თვითონ მითხრა, ვიცი რაო ლალიო, მე ახლა ძალიან უფრთხილდებიო ბავშვების ფსიქოლოგიასო. მათ მაარიციანო, რომ მარკო მისი მამა არის, უკვე ორი შვილი ყავს, კიდე მეორე კვრის. მეორე ჩიკა. და ბავშვები მაარიციან, ხო რომ არ არიან ნამდვილი? სხვა შორის, შენ მინდა რომ მოგცეს საშუალება, რომ მიმართო იმ ბავშვებს, ვინც იციან თუ არიციან, ან ხვალ გაიგებენ, იმიტომ რომ შენ ზიხარ გადაცემაში და საჯაროდ მთელი საქართველოს წინაშე ყვები, რომ ყავს შვილები, რომელთან ურთიერთობის საშუალებას არ გაძლევენ. შეგიძლია, რომ აღარც ისეთი პატარები აღარ არიან და მომავალში კიდე უფრო დიდებიც გახდებიან. მე გისურვებ, რომ შენ მათთან ქონდეს ურთიერთობები და ეს ყველაფერი სამართლიანად გადაწყდეს. თუ შეიძლება კამერაში, ეკრანზე მინდა რომ მიმართო ბავშვებს. ლუკა და ვივიენ, როდესაც ლუკა მოევლინა ამ სამყაროს, მე მაშინ ვიყავი აპათიერ. ბოდიშს გიხდით ემოციების, რომ გამოვიწვიე თქვენი, მაგრამ მე ვერ საუბრობ. მესმის. მე მაშინ ვიყავი სამშობიეროს კარებთან მიყუდებული და უსმენდი ჩემი ყოფილი მეუღლის საშინ განწირულ წივილს, კივილს, ტკივილისგან და ეს ყველაფერი მე იმდენად განვიცადდა, იმდენ ისეც საშინ სიტუაციაში ჩავარდი, მოკლედ გავითიშე და ჩავიკეცე. და როდესაც გამომაფხიზლეს ექიმებმა, დავინახე, რომ ექიმს ეჭირა ჩემი შვილი ლუკა. და როდესაც დავინახე ლუკამ, საოცარი ბავშვი, ულამაზესი, ნუ გავოცდი, სიამაყის გრძნობა დამეუფლა. ჩემთვის იყო ეს ყველაფერი, თავიდან დაბადება, სიხარული, სიყვარული, სიძლიერე და მე ღმერთს მივეცი პირობა, რომ აუცილებლად გავაკეთებდი მისთვის და მისი ცხოვრებისთვის ყველაფერს, რომ ის აღმეზარდა, როგორც ღირსეული ადამიანი
და რო ყოფილიყოს ჩემთვის და ქვეყნისთვის საუკეთესო ქართველი. მე ამის პირობა მივეცი და აქედან დიდი ბოდიში და პატიება მინდა გთხოვ, რომ 5 წლამდე მე შევძელი, მაგრამ 5 წლის შემდეგ ამის საშუალება არ მომეცა. და დიდ პატიებას გთხოვ აქედან, რა თქმა უნდა, ვივიენსაც, ვივიენი არის ჩემი სული, სულის ნაწილი, ჩემი დნმ-ი, ორივე ძალიან მიყვარხართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს მე აუცილებლად შევძლებ და ის ვალდებულება, რაც მაგისრია სულიერი მდგომარეობა, ჩვენ სამნი ვართ და ჩვენ სამნი აუცილებლად გავერთიანდები. ძალიან მიყვარხართ და მენატრებით. დიდი მადლობა ასეთი